ასტრონომები დიდი ხანია ეჭვობდნენ, რომ მთვარის ახლო მხარე ერთ დროს დაფარული იყო მაგმის მთელი ზღვით, რომელმაც გაციების შემდეგ კლდოვანი ლანდშაფტი მოასწორა და წარმოქმნა ის მუქი ლაქები, რომლებსაც დღეს ვხედავთ. ამ ეპიზოდში გიამბობთ რა აღმოაჩინეს მეცნიერებმა ჩვენი ბუნებრივი თანამგზავრის ბნელ მხარეს. 2019 წელს კაცობრიობის ისტორიაში პირველად მთვარის ბნელ მხარეს დედამიწიდან გაშვებული ჩინური ხომალდი წარმატებით დაეშვა. ჩინურმა მავალმა მთვარის ბნელ მხარეს მტვრის ფენა აღმოაჩინა, რომელიც ზედაპირიდან 12 მეტრის სიღრმეზე ვრცელდება. ჩინეთის ხომალდი ჩანე 4 და მავალი U2 მთვარის ბნელ მხარეს 180 კილომეტრის სიგანის ფონ კარმანის კრატერში წირი რესურსებით მუშაობს. თუმცა უკვე ვიცით რა ხდება ჩვენი სატელიტის მეორე მხარეს, უფრო მეტი კრატერი და მეტი მტვრის ფენა. მთვარის ეგრეთ წოდებული ბნელი მხარის ლანდშაფტი ამ დრომდე დიდწილად შეუსავლელია